გამარჯობა. ეთერშია ამერიკის ხმა და ყოველკვირეული გადაცემა ხედვა ვაშინგტონიდან. მე იამე ორმიშვილი ვარ. კორონავირუსი დღეს მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ თემად და ქვეყნებისთვის რთულ გამოწვევად რჩება. დღეს გადაცემას სწორედ კორონავირუსს დაუთმობთ და ვისაუბრებთ იმაზე, თუ რის გაკეთება შეიძლება ვირუსის წინააღმდეგ. ჩინეთის გარეთ, ევროპაში ვირუსის გამოვლენილი შემთხვევების ყველაზე დიდი რაოდენობა იტალიაში ფიქსირდება. ასევე მაღალია შემთხვევების რაოდენობა ირანში. შეერთებულ შტატებში ვირუსი დაფიქსირდა, თუმცა ჯერ არ არის ცნობები ახალი დაინფიცირების შემთხვევების შესახებ. საქართველო იმ ქვეყნების სია შეუერთდა, სადაც ახალი კორონავირუსი ვრცელდება. დღემდე ქვეყანაში დაახლოებით 90 ადამიანი იმყოფება каранტინში. თბილისთან ერთად ისინი საჩხერესა და აბასთუმანში არიან ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ. მოსახდენი მოხდა საქართველოში ბოლო ორი დღის განმავლობაში ახალი კორონავირუსის ზედიზედ ორი შემთხვევა დაფიქსირდა. პირველი შემთხვევაში გაგვიმართა ვირუსის მატარებელი პირის დროულად გამოვლენა მოხერხდა. თქვენ კადრში ხედავთ საქართველოს მოქალაქემ, რომელსაც ვირუსი სავარაუდოდ ირანის ქალაქ ხუმში შეეყარა, როგორ უპრობლემოდ გაიარა ორჯერ სამედიცინო კონტროლი ირან-აზერბაიჯანის საზღვარზე. ვინაიდან ვირუსული ინფექციის კლინიკური ნიშნები არ აღენიშნებოდა, ანუ არც სიცხე ჰქონდა და არც ხველება, იგი ჩვეულებრივად გამოატარეს. Раз карантинში აგვიყვანეს, ყველაფერი ნორმალურად არის. ტემპერატურა ადგილზე არ ვახველებთ და სიმპტომებიც არ გვაქვს. რამდენ ადამიანს გადასდო ამ პირმა ირანსა და აზერბაიჯანში კორონავირუსი უცნობია. წითელი ხიდის სასაზღვრო პუნქტში 50 წლის პირზე ეჭვი იმიტომ მიიტანეს, რომ მან ქალაქ ხუმში იმოგზაურა, სადაც ბოლო ერთი კვირის განმავლობაში COVID-19 ვირუსით 50-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. საბოლოოდ ლუგარის ლაბორატორიის ანალიზი დადასტურდა, რომ ეს მოქალაქე კორონავირუსის მატარებელია. მეოთხე დღეა იგი თბილისის ინფექციური ცენტრის სრულად ფოქსირებულ პალატაშია იზოლირებული. გვერდზე პალატაში კი იზოლირებულია საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქე 31 წლის ქალბატონი, რომელმაც ვირუსი იტალიიდან შემოიტანა. იგი ქვეყანაში მილანი ქუთაისის რეისით ჩამოფრინდა. ინფექციის ნიშნები არც მას აღნიშნებოდა, ცუდა თავი უკვე სახლში იგრძნობდა ინფექციურს თავად მიმართა. ეს შემთხვევა გაცილებით საგანგაშოა, რადგან მხოლოდ გუშინ დაიწყო იმ პირთა წყლის დადგენა, ვისთან ერთადაც ქალბატონმა იმგზავრა და საქართველოში კონტაქტი ჰქონდა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ დაინფიცირებულთა რიცხვი დიდი ალბათობით კიდევ გაიზრდება. ახლა მიმდინარეობს ინტენსიურად კონტაქტების ძიება, რამე თუ ის შემოსვლის შემდეგ იყო უსიმპტომო ეს ადამიანი, შემოსვლიდან მეორე დღეს დაეწყო სიმპტომები. ახალი კორონავირუსის, ისევე როგორც აქამდე ცნობილი სხვა ვირუსების გავრცელების თვალსაზრისით, ასეთი ადამიანები ყველაზე სახიფათონი არიან. ეპიდემიოლოგებმა მათ სუპერ გამავრცელებლები შეარქვეს. სწორედ გადამტანების მეშვეობით შეძლო 2019 წლის დეკემბერში ჩინეთის ქალაქ უჰანში გაჩენილმა ახალმა ტიპის პნევმონიამ ბოლო სამ თვეში მსოფლიოს 60-მდე ქვეყანაში გავრცელება. მათ რიცხვს გუშინ მეზობელი აზერბაიჯანი შეემატა. 29 თებერვლის მონაცემებით კორონავირუსით უკვე 84,000-მდე ადამიანი დაავადდა და 2900-მდე გარდაიცვალა. მდგომარეობას ართულებს ის გარემოება, რომ ახალი ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა ჯერ ისევ არ არსებობს. სპეციფიკური მედიკამენტი პირდაპირ მოქმედების ანტივირუსული პრეპარატი, რომელიც კორონავირუსით ინფექციის განკურნებას უწევდეს, ასეთი არ არსებობს. მიმდინარეობს მხოლოდ რამოდენიმე პრეპარატის ესეთი საცდელი გამოყენება, მაგრამ ჯერჯერობით არავითარი დადებითი შედეგები არ არის მიღებული. ახალი კორონავირუსის მატარებელი ნებისმიერი ადამიანი შეიძლება გახდეს, რომელმაც ვირუსის გავრცელების არეალში იმოგზაურა, რაც სუპერ გამავრცელებელთან ჰქონდა შემხებლობა. ვირუსის საინკუბაციო პერიოდი 14 დღეა. ამ დროისთვის ასეთი კატეგორიის საქართველოს, ირანის და ჩინეთის 90-მდე მოქალაქე ორკვირიან каранტინში იმყოფება. ისინი თბილისში ინფექციურის და ტუბერკულოზის ცენტრებში, აბასთუმნის ფილტვის ცენტრში და საჩხერის საავადმყოფოსთან არსებულ სასტუმროში გაანაწილეს. საჩხერეში ჩინეთიდან სპეციალისტები ისი ჩამოყვანილი საქართველოს მოქალაქეები იმყოფებიან. ამ ეტაპზე რაიმე სიმპტომი არ აქვთ. მე როგორც ვიცი, იქ თვითონ ჩინეთში ნაწილი ამ ჯგუფისა იზოლაციის იმაში იმყოფებოდნენ, ნაკლები რისკი აქვთ, მაგრამ მაინც ორკვირიან каранტინი არის გადაწყვეტილი ამათვის. ეს ვერ არის კარგი, ხო, ვერ არის კარგი. ამ კადრებში ჩანს, თუ როგორ აძლევს ინტერვიუს თბილისის ინფექციური ცენტრის ფოქსირებული განყოფილებიდან გამოქცეული, ჯერ კიდევ დაკვირვების ქვეშ მყოფი ირანის მოქალაქე ინტერვიუს ქართულ ჟურნალისტებს. აქ გაგვიმართლა, საბედნიეროდ პაციენტს ახალი ვირუსი არ აღმოაჩინა. This hospital is perfect, is perfect, on professional.
არის თუ არა საქართველოს მთავრობა მზად, რომ ქვეყნის ტერიტორიაზე ახალი კორონავირუსის მასობრივი გავრცელება არ დაუშვას. თავიდან აიცილოს ეპიდემია. არის თუ არა საკმარისი საჰაერო სახმელეთო და სატვირთო მიმოსვლის შეჩერება ჩინეთთან, ირანთან და იტალიასთან იმ ფონზე, როცა ქვეყანას მხოლოდ 20 ბოქსირებული ან სრულად იზოლირებული პალატა გააჩნია. რას ვაკეთებ თუ დაინფიცირებულთა რაოდენობა 20-ს? ამერიკაში მცხოვრები ქართველი ექიმი, მისისიპის უნივერსიტეტის ანესთეზიოლოგის კათედრის პროფესორი ზურაბ გურული მთავრობას ასეთ რჩევას აძლევს. არ არიან ქართული კლინიკები განსაკუთრებით საშუალო და დაბალი რგოლების პერსონალი მზად დავირუსებულთა ადეკვატური მართვისათვის. პირიქით, სწორედ კლინიკები გახდებიან ეპიდემიის კერები. მაგალითად, გუშინდელის სამარცხვინო ვიდეო რეპორტაჟით საკმარისია. კარგად დაცულ, შედარებით უკაცრიალ ტერიტორიაზე გაამზადეთ სამხედრო საველე ტიპის კლინიკა და საკარანტინო კარვები. დაუყენეთ სამხედრო საპოლიციო დაცვა. ყოველი ახალი შემთხვევა გადაიყვანეთ იქ, რომ მაქსიმალური ეფექტურობით მოხდეს იზოლაცია საზოგადოებისგან. გაქვთ თქვენ მაგის ფინანსური შესაძლებლობა. გახსოვდეთ, პანიკას იწვევენ არა უბრალო მოქალაქეები, არამედ არაკომპეტენტური და კომიკური ოფიციალური პირები. დროულად დაამუშავეთ სკოლების, საბავშვო ბაღებისა და უმაღლესი სასწავლებლების დროებითი დათხოვნის გეგმები. წერს სოციალურ ქსელში ზურაბ გურული. ამ ეტაპისთვის საქართველოში არ არსებობს იმის რისკი, რომ მოხდეს კორონავირუსის ფართო გავრცელება და შესაბამისად ეპიდემიის საფრთხე არ არსებობს. კორონავირუსის გავრცელების წინააღმდეგ მესამე დღეა მთავრობაში საგანგებო უწყებათ შორის საკოორდინაციო ჯგუფი მუშაობს. ჯგუფი უკვე არსებული გრიპის პანდემიისათვის მზადყოფნის და რეაგირების ეროვნული გეგმის მიხედვით მოქმედებს. ამ გეგმაში ვკითხულობთ, რომ შეუძლებელია ზუსტი პროგნოზირება, თუ ვინ დაავადდება და ჯანმრთელობისთვის როგორი შედეგით. პანდემიას უმძიმესი შედეგები შეიძლება ჰქონდეს ეროვნულ ეკონომიკაზე, ადამიანურ რესურსებზე ზემოქმედების გამო. პროგნოზირებულია პანდემიის სიმძიმის მიხედვით მთლიანი შიდა პროდუქტის დაცემა 1-დან 9.5%-ამდე. მსოფლიო ეკონომიკა კორონავირუსის გავრცელების მასშტაბებზე მართლაც უპრეცედენტოდ რეაგირებს. ბოლო ვაჭრობის შედეგად ამერიკული დოუ ჯონსის სამრეწველო ინდექსი 1200 პუნქტით დაეცა. ანალოგიური ვარდნა განიცადეს ნასდაკმა, ნიკეიმ, S&P-მ და FTSE-მ. ბოლო ერთი კვირის მანძილზე მსოფლიო კომპანიების აქციების ფასი 3.6 ტრილიონი დოლარით შემცირდა, რაც ყველაზე დიდი ვარდნაა 2008 წლის ფინანსური კრიზისის შემდეგ. ყველაფერი არის აბსოლუტურად დაკეტილი. ღია არის მხოლოდ რამდენიმე სუპერმარკეტი და აფთიაქი. სუპერმარკეტებში იყიდება ყველანაირი საკვები, საკვების პრობლემა არ არის, არანაირი, აბსოლუტურად. ყველა უბანი არის ჩაკეტილი, ყველა შენობა არის ჩაკეტილი. თითოეული ოჯახიდან მხოლოდ ერთ ადამიანს აქვს გასმის უფლება უბნიდან ან შენობიდან, ისიც მხოლოდ 2-3 დღეში ერთხელ. ამას გარდა უცხო ადამიანი ვერ შემოვა ვერ ჩენობაში და ვერც უბანში. სასწაულად კონტროლდება ყველა უბანი და ყველა შენობა, ყველა მაღაზია, აბსოლუტურად ყველაფერი კონტროლდება. ასე გამოიყურება ჩინეთის ჰენანის პროვინციის ქალაქი ნანიანი, სადაც 12 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. ახალი კორონავირუსის გავრცელების შემდეგ ჰენანში 20 ადამიანი დაიღუპა, 1300-მდე დაავადდა. ქალაქი მთლიანად каранტინშია. სახლის პირობებში каранტინში იმყოფება საქართველოს მოქალაქე ნათია გონაშვილიც, რომელიც თანამემამულეებს ჩინეთიდან მოუწოდებს, რომ პანიკას არ ახვნენ. სხვა ქვეყნებთან შედარებით, მაგალითად როგორც საქართველოში იყო პანიკა, აქ ჩინეთში ნამდვილად არ არის. საქმე ისაა, რომ ჩინელ ხალხს ძალიან სწამსდა ჯერა თავისი მთავრობის და თავისი ექიმების. მათ სჯერათ, რომ ექიმები აუცილებლად გამოიგონებენ ანტივირუსს და რომ ეს ყველაფერი მალე დამთავრდება. ამიტომაც ძალიან წყნარად ასრულებენ ყველა იმ წეს, რაც მათ მოეთხოვებათ და ძალიან მშვიდად უყურებენ ალიან ყველაფერს. ყველას გვაქვს ძალიან დიდი იმედი იმის, რომ ყველაფერი მალე დამთავრდება და ყველაფერი მალე გამოსწორდება, რომ მალე გავალთ ქუჩაში და უკვე მომენატრე ქუჩაში თავისუფლად სიარული და სუნთქვა. შეერთებულ შტატებში კი ადმინისტრაცია აცხადებს, რომ ვირუსის წინააღმდეგ ყველა შესაძლო ხერხი ამოქმედებულია. დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრი და ინფექციურ დაავადებათა ინსტიტუტი ყოველდღიურად აქვეყნებს იმ დღისთვის არსებულ მდგომარეობას. თეთრი სახლი აცხადებს, რომ პანიკა არ უნდა შეუქმნათ და რომ ამ ვირუსსაც ისე გაუმკლავდეთ, როგორც ყველა სხვა დაავადებას დღემდე. პრეზიდენტი დონალდ ტრამპი თეთრ სახლში ბრიფინგს იშვიათად მართავს. ოთხშაბათს ჩატარებული ბრიფინგი მისი არჩევიდან დღემდე რიგით მხოლოდ მეორე იყო. თეთრ სახლში შეკრებილ ჟურნალისტებს ამერიკის პრეზიდენტმა უთხრა, რომ კორონავირუსთან ბრძოლის ჯგუფის ხელმძღვანელად ვიცე-პრეზიდენტ მაიკ პენსს ნიშნავს. Because of all we've done, ჩვენი საქმიანობის შედეგად ამერიკელ ხალხში რისკი დაბალია.
რისკი ჯერჯერობით მართლაც დაბალია. ამერიკაში კვირის ბოლოსთვის სულ 60 ინფიცირებული ადამიანი აღირიცხა, მაგრამ ჯანდაცვის სპეციალისტები თვლიან, რომ ვირუსის შემდგომი გავრცელება გარდაუვალია და ამერიკელები ყოველდღიური ცხოვრების რიტმის დარღვევისთვის უნდა მოემზადონ. რაც გულისხმობს იმას, რომ შეიძლება გამოცხადდეს კარანტინი, დაიხუროს სკოლები, ბიზნესები და სამსახურები. Коронавирусის ეპიდემიის აფეთქების აღსაკვეთად ტრამპმა კონგრესს ბიუჯეტიდან 2.5 მილიარდი დოლარი მოთხოვა. კონგრესის დემოკრატები ფიქრობენ, რომ ამისთვის გაცილებით მეტი, 8.5 მილიარდია საჭირო. ისინი პრეზიდენტს წარსულში ინფექციურ დაავადებებთან ბრძოლისთვის აუცილებელი სახსრების შეკვეცისთვის აკრიტიკებენ. Who cut $35 million from the infectious disease rapid response fund? President Trump. Ვინ ჩამოაჭრა 35 მილიონი ინფექციურ დაავადებებზე სწრაფი რეაგირების ფონდს? პრეზიდენტმა ტრამპმა. ვინ ჩამოაჭრა 85 მილიონი ახალ ინფექციურ დაავადებებთან ბრძოლას? პრეზიდენტმა ტრამპმა. ვინ ჩამოაჭრა 120 მილიონი საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროგრამებს და სულ ახლახან ვინ წამოაყენა წინადადება 16%-ით შეგვემცირებინა დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ცენტრის ბიუჯეტი, რომელიც ასეთ ვირუსებს ებრძვის? წარმომადგენელთა პალატის დემოკრატმა სპიკერმა ნენსი პელოსიმ თქვა, რომ ახლა პარტიული დაპირისპირებების დრო არ არის. კონგრესში ახლა ორპარტიული შეთანხმებისთვის უნდა მოვემზადოთ, რომ ადმინისტრაციასთან ერთად საჭირო მიზანს მივაღწიოთ. სასწორზე ადამიანთა სიცოცხლეა, კინკლაობის და პოლიტიკური თამაშების დრო აღარ გვაქვს. კორონავირუსის გავრცელების რისკი განსაკუთრებით მაღალია ისეთ მეგაპოლისებში, როგორიცაა ნიუ-იორკი. შტატის გუბერნატორმა ენდრიუ კუომომ ფედერალურ მთავრობას დამატებით 40 მილიონი დოლარი სთხოვა. ფედერალურ მთავრობას ასევე ვთხოვთ, რომ შტატში ანალიზის აღების უფლება მოქცეს. შტატს მოწინავე ჯანდაცვა და მოწინავე ლაბორატორიები აქვს. საქმე იმაშია, რომ შტატებს კორონავირუსის დიაგნოსტიკისთვის აუცილებელი კომპლექტები შეზღუდულად აქვთ და კორონავირუსის ანალიზი ატლანტაში დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ფედერალურ ცენტრში იგზავნება. მაგალითად, კალიფორნია, რომლის მოსახლეობა 40 მილიონს აღწევს, ამბობს, რომ მათ სულ 200 კომპლექტი აქვთ. არსებული პოლიტიკური დაპირისპირებების მიუხედავად, კანონმდებლები ფიქრობენ, რომ კორონავირუსთან ბრძოლისთვის დამატებითი დაფინანსების გამოყოფაზე ისინი მარტის შუა რიცხვებამდე შეთანხმდებიან. და თუ ვირუსის შეკავება არამარტო ამერიკაში, არამედ მთელ მსოფლიოში დროულად არ მოხდა, სპეციალისტები სავაჭრო სფეროს პარალიზებას არ გამორიცხავენ. რამდენიმე ექსპერტი ფრთხილად რეცესიასაც ახსენებს. Реальный экономический эффект мале вихилავთ. Уже варт вирусის გავრცელების გავლენის მოწმე, მაგალითად Apple ამბობს, რომ iPhone-ების წარმოება უახლოეს მომავალში შეფერხდება. სპეციალისტების ნაწილი ფიქრობს, რომ ეკონომიკაზე დარტყმა ინტენსიური იქნება, თუმცა ხანმოკლე. მარკ ჰემრიკი კორონავირუს გრიგალს ადარებს, რომელიც მალე ჩაივლის და ყველაფერი ძველ რიტმში ჩადგება. მაგრამ დესმონდ ლოჰმანი ფიქრობს, რომ ვირუსი ჩინეთზე ღრმა და შორს მიმავალ ეფექტს მოახდენს. უცხოური კომპანიები მომავლისთვის დივერსიფიცირებას და სხვა წყაროების მოძებნას შეეცდებიან. კომპანიები ჩქუას ისწავლიან. მე მოველი, რომ ეს ჩინეთის ეკონომიკას დაღად დააჩნდება. ის უცხოური ინვესტიციებისთვის ამდენად მიმზიდველი აღარ იქნება. კორონავირუსი, რა თქმა უნდა, არ იქნება ბოლო პათოგენი, რომელიც საზღვრებზე და კონტინენტებზე გადადის და ეკონომიკურ განვითარებას აფერხებს. საინტერესო ახლა ის არის, თუ მართლა რა დასკვნებს გამოიტანენ ამ სიტუაციიდან ქვეყნები თუ კერძო კომპანიები, რათა გლობალური ეკონომიკა მომავალში სტრესებს უკეთ გაუმკლავდეს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია აცხადებს, რომ ქვეყნებმა, სადაც ვირუსი გამოვლინდა, ინფიცირებულთა სწრაფ იდენტიფიცირებაზე უნდა იზრუნონ, სწრაფად გამოავლინონ ისინი, ვისთანაც მათ კონტაქტი ჰქონდათ და მათი იზოლაცია მოახდინონ. ამერიკის დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრის ცნობით, ვირუსის გავრცელება მხოლოდ დროის საკითხია და ეს პროცესი სავარაუდოდ მოხდება. თუმცა მათივე ინფორმაციით ამ ეტაპზე დაავადების გავრცელების მახასიათებლები ცნობილია და ის ჩინეთს გარეთ მხოლოდ იმ ადამიანებს აღენიშნებათ, ვინც იქიდან გამოემგზავრა ან ვისაც დაავადებულებთან კონტაქტი ჰქონდა. ევროპის ქვეყნები კორონავირუსის შესაძლო პანდემიისთვის მოსამზადებელ გეგმებზე მუშაობენ. COVID-19-ის, იგივე კორონავირუსის შემთხვევები ევროპაში აზიასთან შედარებით მნიშვნელოვნად დაბალია. ევროპის რამდენიმე ქვეყანა ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დიდი სპორტული ღონისძიებების, კონცერტების თუ სხვა საზოგადოებრივი თავშეყრის გაუქმებას, საზოგადოებრივი ტრანსპორტის შემცირებას, ფრენებისა თუ სხვა მეთოდებით მგზავრობის შეზღუდვას და სკოლების დახურვას განიხილავენ.
სოფლიო ყურადღებით აკვირდება ახალი შემთხვევების რაოდენობას იტალიასა და ირანში, საიდანაც დაავადება ევროპასა და ახლო აღმოსავლეთის რეგიონს უქმნის საფრთხეს. Medikosები ადასტურებენ, რომ ახალი კორონავირუსი COVID-19 აირწვეთოვანი გზით ვრცელდება. Ეს იმას ნიშნავს, რომ დაინფიცირების შანსი მაქსიმალურად იზრდება, თუ ადამიანს ინფიცირებულ ადამიანთან ახლო შეხება ჰქონდა. ან ინფექციასთან კონტაქტის შემდეგ ხელების ახეზე, თვალებზე ან პირზე მოისვა. Არსებობს თეორიები, რომ ვირუსი სხვა გზებითაც ვრცელდება, თუმცა არც ერთი მათგანი დადასტურებული ჯერ არ არის. Მაგალითად, მყარი ზედაპირებიდან ან ფიკალური მასიდან გადაცემა. Ინფექციური დაავადებებისა და კორონავირუსების ექსპერტი, დოქტორი სტენლი პერლმანი ამბობს, რომ თავის დასაცავად რამდენიმე ზომის მიღება შეგვიძლია. ეს ვირუსები ძირითადად ხელებით ვრცელდება. როდესაც ისეთ ადამიანთან ხართ, რომელსაც ნებისმიერი ვირუსით ინფიცირების ნიშნები აქვს, იქნება ეს გაცილება ინფლუენზა, COVID-19 თუ რაიმე სხვა, აუცილებლად უნდა დაიბანოთ ხელები. მეორე ისაა, რომ თუ შეგიძლიათ ამ ადამიანთან 2-3 მეტრიანი დისტანციის დაჭერა, თქვენ შორის მანძილი გაზარდეთ. და თუ თავად ხართ თავად სახლში დარჩით და თქვენი ვირუსი სხვას არ გადასტოთ. COVID-19 დაინფიცირებული ადამიანების დაახლოებით 2% კლავს. Თუმცა ექსპერტები აცხადებენ, რომ ინფიცირებისა და მსხვერპლის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ჩინეთშია, სადაც ქვეყანას არ აქვს შესაძლებლობა ინფიცირების ყველა შემთხვევა გამოავლინოს. ეს იმას ნიშნავს, რომ დაინფიცირებულთა რაოდენობა სავარაუდოდ გაცილებით მაღალია, ვიდრე დღემდეა ცნობილი და მეორეს მხრივ გარდაცვალების თითქმის ყველა შემთხვევის შესახებ ვიცით. ეს კი გარდაცვალებისა და დაინფიცირების თანაფარდობაზე არასწორს ურაც გვექმნის. Გარდაცვალების პოტენციური რაოდენობა დაინფიცირებასთან შედარებით სავარაუდოდ უფრო დაბალია, ვიდრე დღეს გვაქვს ამაზე ინფორმაცია. მომავალში COVID-19-ის პრევენციის მიზნით ვაქცინა უკვე მუშავდება, თუმცა პერლმანი ამბობს, რომ ჯერ ბოლომდე არ ვიცით, რა სახის ვაქცინაა საჭირო ამ ახალი ვირუსის დასამარცხებლად. ადამიანები ვაქცინას იმუშავებენ. დღემდე რამდენიმე პლატფორმა არსებობს, რომლებიც შესაძლებელია ერთგვარ საფუძვლად გამოვიყენოთ. ერთი, რაც ამ ვირუსთან დაკავშირებით არ ვიცით, ისაა, თუ რა გვჭირდება დასაცავად. ანტისხეულები თუ იმუნური სისტემის სხვა ნაწილები. იდეალური დაცვისთვის ვაქცინას ალბათ ორივე უნდა ჰქონდეს. ჩემთვის მთავარი კითხვა ისაა, თუ რამდენი ხანი გაგრძელდება ამ ვაქცინით დაცვა. რამდენიმე თვე თუ სამუდამოდ, როგორც მაგალითად ეს წითელას ვაქცინის შემთხვევაში ხდება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია აცხადებს, რომ კორონავირუსის შედეგად მსხვერპლი ყველა ასაკობრივ ჯგუფში დაფიქსირდა. თუმცა ყველაზე დიდი რისკის ქვეშ ხანდაზმულები და ის ადამიანები არიან, რომლებსაც ქრონიკული დაავადებები აქვთ, როგორიცაა მაგალითად თირკმელების, ფილტვების, ღვიძლის დაავადებები, ან იმუნიტეტის დამასუსტებელი სხვა სამედიცინო მდგომარეობა. ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის ჯანდაცვის უსაფრთხოების ცენტრის დირექტორი, დოქტორი ჯენიფერ ნუზო ამბობს, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის ქონა ვირუსისგან არ დაგვიცავს, მაგრამ დაინფიცირების შემთხვევაში ჯანსაღი ცხოვრების წესი იმას განსაზღვრავს, თუ რამდენად მძიმედ ან მსუბუქად შეიძლება გადავიტანოთ ეს დაავადება. ერთი, რაც აღმოვაჩინეთ, ისაა, რომ გულის პრობლემების და დიაბეტის მქონე ადამიანები, რაც ერთის მხრივ ჯანსაღ ცხოვრებას უკავშირდება, მაღალი რისკის ჯგუფებში არიან. კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევების სწრაფი მატება და ინფიცირების მასშტაბები ეპიდემიოლოგებს აფიქრებინებს, რომ საქმე COVID-19 პანდემიასთან გვაქვს. ვირუსის გავრცელების შეჩერება ამ ეტაპზე რთული წარმოსადგენია, თუმცა მისი შედეგების შემსუბუქება შესაძლებელია. ამისთვის მსოფლიო ლიდერების მხრიდან ინფორმაციის გაზიარება და საკუთარ მოსახლეობასთან აქტიური კომუნიკაცია ერთ-ერთი მთავარი ნაბიჯია. დოქტორი ნუზო ამბობს, რომ უამრავი გაურკვევლობის არსებობის შემთხვევაში კომუნიკაცია რთულია, თუმცა პოლიტიკურმა ლიდერებმა მთელს მსოფლიოში უნდა ისრუნონ იმაზე, რომ ინფორმაცია, რომელსაც ავრცელებენ როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის გარეთ, სამედიცინო ფაქტებით იყოს გამყარებული. შეიძლება არსებობდეს ტენდენცია, რომ საზოგადოებაში შიში შეამცირონ, მაგრამ თუ იმის მტკიცებულება მატულობს, რომ ქვეყანაში მდგომარეობა უფრო მძიმედაა, ვიდრე ამას ლიდერები ამბობენ, ხალხი მათ მიმართ ნდობას დაკარგავს. ქვეყნები, სადაც კორონავირუსის შემთხვევები დადასტურდა, მათ შორის საქართველოც, უსაფრთხოების ზომებს იღებენ. მადრიდის ჯანდაცვის დეპარტამენტის ინფორმაციით, ესპანეთში გამოვლენილი კორონავირუსის შემთხვევები დაახლოებით 15-ია, მათგან 2 ადამიანი საავადმყოფოდან უკვე გაწერეს. ქვეყნის ჯანდაცვის მინისტრი აცხადებს, რომ ესპანეთში კორონავირუსის ეპიდემია არ არის, რადგან ყველა დადასტურებულ შემთხვევაში ინფიცირებული ადამიანები იტალიიდან ან ჩინეთიდან ჩავიდნენ ქვეყანაში. Პირველ რიგში ვსაუბრობთ ადამიანზე, რომელიც იტალიის ჩრდილოეთ ნაწილიდან ჩამოვიდა. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და ის კიდევ ერთ ბოლო გამოვლენილთან ერთად მკურნალობას საავადმყოფოში გადის. იტალიის მთავრობა ლომბარდიაში მხოლოდ იმ ადამიანებს უშვებს, ვისაც სპეციალური საშვი ან საჭიროება აქვს.
იტალიის ჩრდილოეთ ნაწილში მთავრობამ სკოლები, უნივერსიტეტები, კინოთეატრები და საზოგადოებრივი თავშეყრის სხვა ადგილები დაკეტა. იტალიაში როგორც ინფიცირების, ასევე მსხვერპლის რაოდენობა მატულობს. ერთ-ერთი ბოლო მსხვერპლი 65 წლის მამაკაცია, რომელსაც ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სხვა სერიოზული პრობლემები ჰქონდა. ვირუსი დაფიქსირდა სიცილიაშიც, რაც ქვეყნის სამხრეთისთვის პირველი შემთხვევა იყო. სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ, რომ საქმე არ გავაზუიადოთ. ფრთხილად უნდა ვიყოთ იმაზეც, თუ რას ვამბობთ. Როგორც ინტერნეტიდან ვიცით, არსებობს ბევრი ინფექციური დაავადება. ამ შემთხვევაში ბოლომდე არ ვიცით, მაგრამ სიკვდილიანობა ძალიან დაბალია. იტალიაში არსებული მდგომარეობის გამო ქვეყნების დიდი ნაწილი საკუთარ მოქალაქეებს იტალიაში მგზავრობისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდებს. ტურიზმი იტალიის მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 13%-ია. კორონავირუსის შედეგად გაუქმებული ვიზიტები იტალიის ეკონომიკას სავარაუდოდ მძიმე ტვირთად დააწვება. კორონავირუსი დაფიქსირდა საბერძნეთშიც. ერთ-ერთი პირველი გამოვლენილი შემთხვევა 38 წლის პაციენტია, რომელიც საბერძნეთში ჩრდილოეთ იტალიიდან ჩავიდა. უკრაინის საზღვარზე პროფილაქტიკური ზომები გრძელდება. ეს განსაკუთრებით სახმელეთო საზღვარზეა შესამჩნევი. მესაზღვრეები ქვეყანაში შესვლის მსურველ ყველა ადამიანს ტემპერატურას უმოწმებენ. ასევე ხდება მგზავრების შემოწმება ქვეყნის აეროპორტებშიც, სადაც ყოველკვირეულად იტალიიდან კვირაში 20-მდე რეისი ხორციელდება. კორონავირუსის შემთხვევები დაფიქსირდა ავსტრიაშიც. ინფიცირების წყარო ამ შემთხვევაშიც იტალიის ჩრდილოეთ ნაწილს უკავშირდება. ავსტრიამ სარკინიგზო მიმოსვლა იტალიასა და გერმანიას შორის, რომელიც ავსტრიის ტერიტორიაზე გადის, დროებით შეაჩერა. ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ კვირის დასაწყისში ჩინელმა ექიმებმა ხანდაზმული პაციენტის სიცოცხლის გადარჩენა შეძლეს, რომელიც უჰანის საავადმყოფოში კრიტიკულ მდგომარეობაში იყო. თურქეთმა საზღვარი ჩაკეტა ირანთან, სადაც ჩინეთის გარეთ კორონავირუსის შედეგად დაღუპულთა ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რაოდენობა ფიქსირდება. ასევე შეჩერდა სატრანსპორტო მიმოსვლაც. ვირუსის წინააღმდეგ ბავშვები ერთ-ერთი ყველაზე გამძლე ჯგუფია. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ასევე აცხადებს, რომ ორსული ქალებიდან ვირუსის ჩვილზე გადადების ფაქტი ჯერ არ დაფიქსირებულა, მიუხედავად იმისა, რომ იყო დაინფიცირებული ქალის მიერ ბავშვის გაჩენის შემთხვევა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ქვეყნებს COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის მეთოდების გააქტიურებას სთხოვს, რადგან ვირუსი ფაქტობრივად ყველას კარზე გვაკუნებს. კუშინდელი შემდეგ დანიაში, ესტონეთში, ლიეტუვაში, ნიდერლანდებში და ნიგერიაში ვირუსის პირველი შემთხვევები დაფიქსირდა. თითოეული ეს შემთხვევა იტალიას უკავშირდება. იტალიიდან ვირუსი 14 ქვეყანაში 24 ადამიანზე გავრცელდა. ირანიდან კი 97 ადამიანი დაინფიცირდა 11 ქვეყანაში. ქვეყნების რაოდენობა, რომლებშიც ვირუსი ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში გავრცელდა, ცხადია შემაშფოთებელია. COVID-19-ის მიერ გლობალური რისკის კლასიფიკაცია ძალიან მაღალ დონეზე აუწიეთ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია აცხადებს, რომ ჩინეთიდან მიღებული მონაცემები მოწმობს იმას, რომ დაინფიცირების ახალი შემთხვევები კლებულობს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ინფორმაციით, მსოფლიოში დღეს ვირუსით 80,000-მდე ადამიანია დაინფიცირებული. დაახლოებით 3,000 გარდაიცვალა. ჯანდაცვის სპეციალისტების ცნობით, ვირუსი დაავადებულთა დაახლოებით 2% კლავს. ეს რიცხვი ჩვეულებრივი გრიპის, იგივე ინფლუენზას შემთხვევაში, დაახლოებით 0.1%-ია. დღეს გადაცემას ამით დავამთავრებთ. კორონავირუსზე განახლებული ინფორმაციის მიღება ყოველდღიურად შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikishma.com და ასევე ჩვენი Facebook-ისა და Instagram-ის ოფიციალურ გვერდებზე. მომავალ კვირასაც შემოგვერდით აქ, ტევე პირველზე. მანამდე კი გახსოვდეთ, რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა.